ბუხაიძის ქუჩის მოსახლეობა საცხოვრებელი კორპუსის გვერდით 7 სართულიანი ბილის მშენებლობას აპროტესტებს. Როგორც მათ დღეს გამართულ აქციაზე განაცხადეს, მიწის ნაკვეთი, რომელიც სკვერს წარმოადგენდა 2008 წელს გასხვის სამასზე მშენებლობის ნებართვა კი მერიამ 2015-ში გაცცა. Აქ მაცხოვრებლები იმ პრობლემებზე საუბრობენ, რომლის წინაშეც ამხანაგობა ერთობის მიერ დაწყებული მშენებლობის დასრულების შემდეგ შესაძლოა აღმოჩნდნენ. Შენდება 7 სართულიანი საერთო საცხოვრებელი, ქვევით განთავსებული რესტორნებით და საქორწინო დარბაზებით ასეთი. Შენდება აქ, აშენებს ამხანაგობა ერთობა, ვიღაც ამხანაგობა ერთობა. Არ ვიცით ვინ არის, ვიცით ეჭვის დონეზე გავიგეთ, არის დაინტერესებული ვიღაცა, ცნობილი ყოფილი მოსამართლე, მერე გადაყიდული ეს მიწა და გაფორმებული სიმამრის სახელზე. Ეს სკვერი იყო აქ თავიდან, აქ იყო ძალიან დიდი სკვერი. Აქ რო ბინა აშენდეს, ეს არაფრით არ შეიძლება. Იმიტომ რომ ჩვენი ბინა წყალში ცურავს. Მოშლილია საკანალიზაციო ჭები, მთლიანად შიგნით კიდი აი ამ მიწის ადგილზე 4 ბინის დამაკავშირებელი წყები არის. ბუნებამ გვიბოძა ჰაერი, მზე, წყალი და დღევანდელი მთავრობა ამის საშუალებას არ გვაძლევს. ვაპროტესტებთ, იმიტომ რომ ბინა არის ამორტიზირებული ძალიან. აქ მშენებლობა რო დაიწყება და ნგრევა დაიწყება, ისედაც ზანზარებს სახლი. Ну, машуება, შუქი არ შემოვა, მზე არ შემოვა. Დნელდება ეს პირველი სადარბაზო საერთოდ. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში და მთელი ბინა. Მე აქ ბავშვები თამაშობენ. ეს იგი წაიღება ალბათ სპორტული მოედანი. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიქნებით. Ადგილზე იმყოფებოდა პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე. Ხელისუფლება უნდა გააკეთოს ის, რომ რა თქმა უნდა ფული გადახდილია, არ უნდა დაზარალდეს საცეთ მხარე, ალტერნატიული მიწის ფართი მოუძებნოს და საერთოდ აწი ყოველთვის დაანებოს იმ მიწაზე რაღაცის აშენებას, რომელიც იქ ცხოვრებ ადამიანებს უფლებებს და ცხოვრების პირობებს ლახავს. Ну დაანებონ უკვე ამას თავი და აქიდან გამოსავალი არის ერთი რამ. Ან ფული დაუბრუნონ მერიამ, რაც გადაიხადა იმ ადამიანებმა, ან მასთან შეთანხმებით მოუნახონ ალტერნატიული მიწის ნაკვეთი ქუთაისის ნებისმიერ წერტილში. ადგილობრივ ხელისუფლებაში კი ამბობენ, რომ მიწის ნაკვეთი კანონიერადაა გასხვისებული, ასევე კანონის სრული დაცვითაა გაცემული მშენებლობის ნებართვა, შესაბამისად მოსახლეობის მოთხოვნა მისი შეჩერების შესახებ არ გადაიხედება. შემიძლია ერთი გითხრათ, რომ თვითონ ეს მიწა არ არის სკვერი. Ის არის მიწად გაყიდული 2008 წელს, 2013 წელს დამტკიცდა პროექტი, 2015 წელს კი კორექტირებული პროექტი და დამოწოდა და ბინა არის 7 სართულიანი, თუმცა 7 სართულად ითვლება უკვე პადვალი არსებული, ეგრეთ წოდებული პადვალი და ანტრესორი დაემატა, ეს სიმაღლეში არ გაზრდილა, რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ შევძლებთ თუ არა მის სხვა ალტერნატიულის მიცემას, ეს შემოთავაზება უნდა იყოს მათი მხრიდან, მფლობელების მხრიდან, ჩვენ არანაირი უფლება არ აქვს და კანონიერად არის ჩვენი მხრიდან გაცემულიც ნებართვა მშენებლობაზე. ბუხაიძის ქუჩის მოსახლეობა კი აცხადებს, რომ ამხანაგობა ერთობას საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობის შესაძლებლობას არ მისცემს. Დავამ შესაძლოა სასამართლოში გადაინაცვლოს.